ძველ დამპყრობლებში, რომელთაგანაც საქართველოს თავი დაუხსნია, მეომრებად გვიცნობ. ნებათა და მისწრაფებათა ცვლილება გარეგნულია და მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ ოდესღაც მრავალი ათასი წლის წინაც, ჩუმ გაუვალ ხეობებში, ადამიანები დამკვიდრნენ და მგონი ასე იფიქრეს, რომ ჩვენ სამუდამოდ აქ ვიქნები. გამოვჭეთ კინას, დავთესავთ ხორბალს, დავწურავთ ღვინოს და სულ ასე იქნება. ვინც უცეცხლოდ მოვა, იმას მივართმევთ ყველაფერს, რაც გვაბადია. ვინც მოვა ცეცხლით, იმას ცეცხლს მოუგონებთ. ძალიან ლამაზი და კეთილია ყველაფერი, რომ ცეცხლმა წაიღოს და ჩვენ სადღაც სხვაგან წავიდეთ. რატომ არ უნდა დაგხვდეთ? ან რატომ უნდა გავქრეთ? სულ აქ ვიყავით და ვიქნეთ ჩვენი გასაჭირი ფიქრები, ოცნებებით და მაინც ხინით. გამარჯობა. ყოველ სამშაბათს თეატრში.